მარა ყვა შემოგვიერთა ჩვენს განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში მუშაობას ესეთ აქტუალურ თემაზე ვსაუბრობ დღეს რაღაცა ისეთ საინტერესო გადაცემა გამოგვდის საავტორო უფლებები გიგა კობალაძე საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის ხელმძღვანელი არის თავმჯდომარე არის დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი მოგესალმები გიგა დამეთანხმები რომ იყო დრო და სულ რამდენიმე წლის წინ როდესაც აი ცნება საავტორო უფლებებიც კი ხალხში ძალიან დიდ კითხვის ნიშანს ბადებდა რეალურად დღეს რადიკალურად არის შეცვლილი მდგომარეობა. არც თუ ისე შორს იყო ეს დრო, ორი წლის წინ იყო სამწუხარო, როდესაც საავტორო უფლების შესახებ თითქმის არავინ არაფერი იცოდა. თუმცა საბედნიეროდ დღეს ამ ორი წლის ძალიან ინტენსიური მუშაობის შედეგად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საავტორო უფლების შესახებ საზოგადოებრივი ცნობიერება მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. რაც უწყობს ხელს თავისთავად ცხადია იმას, რომ ცნობიერების გაზრდას შემდეგ მოყვება უკვე დაცულობის მაჩვენებლის და დღეს უკვე ჩვენ გვაქვს ისეთი შემთხვევები საბედნიეროდ, როდესაც საავტორო უფლების მოპოვებისთვის თავად მოსარგებლეები, ანუ გამომყენებლები გვიკავშირდებიან და თვითონ ითხოვენ ნებართვას მანამდე, ვიდრე გამოიყენებენ ასეთ უფლებას. ეს უკვე თავად ავტორებიც რაღაც უკვე ხმამაღლა საუბრობენ, თუ თქვა რაიმე დარღვევა გიგად არ არის და რა სამუშაო ორი წელი არის ძალიან ცოტა დამეთანხმებით ამისთვის. აი რა სამუშაოები ჩატარდა, როგორ მოახერხე ორი წელი წელი. საავტორო უფლებები ეს მე არ მომიხერხებია. ჩვენ ვართ ახლობით 20 ადამიანი, ვინც ამაზე მუშაობთ, მაგრამ გარდა ამისა ეს არის დამსახურება პირველ რიგში იმ ხალხის, ვინც ჩართული ამ სფეროში, ან თავად ავტორის, იმიტომ რომ ეს ასია მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში განვითარებულ ქვეყნების გულისხმობ, რომ თვითონ ავტორის აქტიურობა არის მთავარი განმაპირობებელი იმის, რომ საავტორო უფლება იყოს დაცული. ანუ ადრე თუ ხდებოდა ის, რომ ავტორს ან რწმენოდა, ან უბრალოდ არ ამბობდა, ან ყურადღებას არ აქცევდა, ან არ იცოდა, არ იყო ინფორმირებული, დღეს უკვე ასე აღარ არის. ავტორმა იცის კონკრეტულად მისი უფლება როდის ირღვევა, როგორ შეუძლია მას ეს უფლება დაიცვას, რა მექანიზმები გამოიყენოს, ვის მიმართოს და ასე შემდეგ და ეს უკვე მნიშვნელოვნად განაპირობებს იმას, რომ საავტორო უფლების დაცვა შემდეგ უკვე ეს სიგნალი როდესაც მოდის ჩვენთან, ჩვენ უკვე ამას ვარეგულირებთ. Ну, მართლა ძალიან დიდი სამუშაო შესრულდა ამ ორი წლის განმავლობაში ყველა კუთხით და პირველი რაც იყო პრობლემა და დღემდე ნაწილობრივ რჩება, ეს არის საზოგადოებრივი ცნობიერება. და სწორედ ამ კუთხით ჩვენ შევეცადეთ, რომ პოზიტიური გარდატეხა შეგვეტანა საზოგადოებაში და მოგვეხდინა ინფორმირებულობა ყველასი, ვინც ისაც შეხება აქვს საავტორო უფლებასთან, ვინც იყენებს ასეთ უფლებას და თავად ავტორი გავათვითცნობიერებთ იმაში, რომ მისი უფლება ეს არის მისი საკუთრება და მანეს უნდა დაიცვას. ხო, ავტორი იბრძვის საკუთარი უფლებისთვის. ქართველები თუ გაკითხავენ ამ პრობლემით. იცით როგორ არის საზღვარგარეთ, ვინც სტაბილურად ცხოვრობს და იქ მოვაწეობს და იქ აკეთებს საქმეს, შესაბამისად ის არის იმ ქვეყნის საავტორო უფლების საზოგადოების წევრი, სადაც არ მოვაწეობს თუ ცხოვრობს. თუმცა ისეთი ადამიანები, ვინც მიდიან ხოლმე აქედან და გააქვთ ქართული შემოქმედება საზღვრებს გარეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ წინასწარ გვიტოვებენ ინფორმაციას, რომ შემდეგ ჩვენ ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების მეშვეობით ვაკონტროლოთ ქართული საავტორო უფლების ნაწარმოებების გამოყენება ჩვენს პარტნიორებს გარეთ. გარდა მუსიკისა, გიგა, რა სფეროებია ჩართული? თითქმის ყველა სფერო. ჩვენი მაინც გავრცელებული ხო მუსიკა. რა თქმა უნდა, ძირითადი ნაწილი მაინც დაახლოებით 60-65% არის მუსიკა, თუმცა ჩვენ ვარეგულირებთ თითქმის ხელოვნების ყველა სფეროს. იქნება ეს მწერლობა, იქნება მხატვრობა, ფოტოგრაფია და ასე შემდეგ და ამ სფეროში არსებული ყველა ადამიანი, ვინც ქმნის რაღაცას, ჩვენ უკვე დაახლოებით 1000-მდე წევრი ყავს ასოციაციაში და ეს ხალხი საკუთარი შემოქმედებით დარეგისტრირებულია ჩვენთან. ჩვენ ამ ინფორმაციას ვაკონტროლებთ და ყველა გამომყენებელი, ვინც იყენებს ხელოვნების ლიტერატურის ნაწარმოებს, შემდეგ იღებს ჩვენთან ნებართვას და ამ ნებართვის შესაბამისად იხდის ჰონორარს, რომელსაც ჩვენ ვანაწილებთ ავტორებს. გიგა, იცი რა მაინტერესებს და მაყურებელსაც ალბათ დაინტერესებს, აი კონკრეტული პროცედურა. მე მოვდივარ და ვთქვათ, ვიცი რომ ჩემი საავტორო უფლება დაირღვა, ვთქვათ, აი კომპოზიტორის მუსიკა იქნა ნებართვის მიუღებლად გამოყენებული. მე მოვდივარ შენთან ასოციაციაში და რა ხდება? ანუ რა პროცედურა უნდა გაიაროს ავტორმა? წერს არქივა არს? წერთ განცხადებას საჩივრის ფორმით, გვაწვით ინფორმაციას. მარტივია პროცედურა, ავტორი მინიმალურად ჩვენ შევქმნით, შეეცადეთ შეგვექმნა ეს პირობები, რომ მინიმალურად შეწუხდეს, უბრალოდ ინფორმაცია უნდა მოგვაწოდოს. ამის შემდეგ უკვე ჩვენ ვიწყებთ კვლევას, უკავშირდებით პოტენციურ დამრღვევს და ვადგენთ რეალობას. რამდენად ხშირია სასამართლო და მისი რეალობა? სასამართლო ყოფილა უფრო ხშირი იყო წარსულში.
და ჩვენ ქონია დაახლოებით 100-ზე მეტი სასამართლო პროცესი ამ ორი წლის განმავლობაში, თუმცა იმდენად ნათელია კანონის მოთხოვნა, რომ საავტორო უფლება უნდა იყოს დაცული და გამოყენებელი ვალდებული აიღოს გამოყენებისთვის ნებართვა, რომ სასამართლოც რა თქმა უნდა ამ კანონის მოთხოვნას ვერ გადაუხოს და ეს პრეცედენტები, როდესაც შეიქმნა, ეს უკვე ამან უკვე შეიძინა პრევენციული ხასიათი და სხვა გამოყენებლისთვის ანუ აღარ იყო პრიორიტეტული დარღვევა. იცით რა, ძირითადი პრობლემა დარღვევის წარსულში იყო არა ის, რომ განზრახვა არსებობდა ასეთი დარღვევის, არამედ ის, რომ არ იცოდა გამომყენებელმა, რომ ის, როდესაც იყენებდა საავტორო უფლებას, არ ღვევდა, როცა არ იღებდა ნებართვას. ეს იყო ძირითადი პრობლემა და ჩვენ ზუსტად ამ კუთხით ვიმუშავეთ, რომ ეს ინფორმაცია მიგვეტანა გამომყენებლამდე და დღეს უკვე მან იცის, რომ თუ იყენებს საავტორო უფლებას, ნებისმიერ ეს იქნება რადიო, ტელევიზია, რესტორანი, ყველაზე ხშირად რომელ სფეროში გვხვდება უფრო ესეთი დარღვევები? იცით, ძირითადად დარღვევა ხდება ხოლმე, როდესაც იყენებენ ამა თუ იმ ნაწარმოებს ნებართვის გარეშე. Ну сферовис да конкретно გამჭირდება ალბათ თანაბრად ყველაში, თუმცა არის ხოლმე როდესაც ას ფილმი გაუკეთებიათ ან მუსიკალური კლიპი გაუკეთებიათ და არაუღიათ. აი ესეთ სფეროებს სადაც წინასწარ არის საჭირო ნებართვის აღება, თორემ არის სფეროები სადაც ჯერ იყენებ საავტორო უფლებას და შემდეგ უკვე იხდი დაწესებულ ჰონორს, მაგალითად კვების დაწესებულებები, კაფეები, რესტორნები და ასე შემდეგ. ანუ პრინციპში ეს პრობლემა იყო, რაც დღეს უკვე აღარ დგას, აი მეწაღან ვახსენე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ როდესაც ადამიანი და ესა თუ ის გამომყენებელი აპირებს, რომ გამოიყენოს საავტორო უფლება, მან უკვე იცის, რომ ამისთვის ჭირდება ნებართვა და უკვე ითხოვს, ანუ გადის იმ პროცედურას, რომ შეიძინოს ასეთი ნებართვა. ყველაზე რთულად გასაკონტროლე ინტერნეტი. რა თქმა უნდა, ეს არა მარტო ჩვენთან მსოფლიოში. მე ფართო სფერო არის, მე მგონი. მსოფლიოში. აი, სტუმარი შემოარიგოთ. კი. ჩვენ აი გიგა საუბრობდა, რომ სწორედ ადამიანების ცნობიერების ამაღლებას. გამარჯობა. მარჯობა. გავწანდით. წარუდგინოთ მაყურებელ სტუმარი. დიდი სიამოვნებით ერთი წუთით ნინი ფალავანდიშვილი. ჯოი არის კურატორი, ხო? დიახ, კი ბატონო. ესე იგი, რატომ ხო ახლა ნინი სტუმრად მაყურებელსაც ვუთხრათ? გიგა საუბრობდა, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზანი ალბათ ასოციაციის ის არის, რომ ადამიანებში ცნობიერება ამოხდეს, რომ ჩვენთვის აღარ იყოს ეს უცხო საავტორო უფლება და ვიბრძოლოთ ჩვენი უფლებისთვის. წერეთ ამას ემსახურება ეს ჟურნალი, რომელსაც გამოსცემს საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაცია, სამ თვეში ერთხელ გამოდის. საინტერესო სად რიგდება, თუ იყიდება, თუ აი ხელფასოდ და ვრცელდება, ნუ ლიტერატურული ტიპის კაფეებში, სასტუმროებში, საერთაშორისო ორგანიზაციების, სახელმწიფო დაწესებულებებში, ასე შემდეგ. საკმაოდ კაი ხარისხის ჟურნალი არის და ვრცელდება უფასოდ. ეს არის ზუსტად ერთ-ერთი ინსტრუმენტი და მექანიზმი, რომ აი ცნობიერება და მენტალობა შეიცვალოს და ხშირად დაუფინანსებია ეს ამერიკის შეერთებული შტატებს, ევროკავშირს და სხვადასხვა დონორებს. და დღემდე ძალიან ჩართულია საერთაშორისო ორგანიზაციები აი ამ ჟურნალის შექმნაში, იმიტომ რომ აქ სწორედ ის არის, რომ ეძლევა არეალი ყველას თითქმის, რომ თავისი პრობლემა დააფიქსიროს, სახელმწიფოს ხედვა იყოს, ბიზნესის ხედვა იყოს, საავტორო უფლებთან და თავად ავტორის პრობლემატიკაზეა საუბარი და ბევრ საინტერესო თემას მოიცავს, თუმცა ჩვენ გვაქვს სიახლე. ხო, აი იმითაც არის საინტერესო, რომ მუდმივ სიახლეს თავაზობს მკითხველს და ეხლა მოგვიყევი სიახლე და შეგვიმისთან და მე როგორი ნინი უფრო სლადი საუბრებს, ჩვენ გვაქვს სიახლე, რომ ჟურნალი გვინდოდა თავიდანვე და არსების დღიდანვე გვინდოდა რომ ყოფილიყო ისეთი, რომელშიც ყველას ექნებოდა შესაძლებლობა მიეღო მონაწილეობა, ვისაც ასე თუ ისე ამ პრობლემასთან აქვს შეხება. და აი შემდეგი ნომრიდან უკვე 8 ნომერი გამოვიდა და 19 ნომრიდან ჩვენ გავერთიანდით GOER-თან და GOER-იც საკუთარი ძალებით შეძლებს რომ ამ ჟურნალში შეიტანოს ერთგვარი სიახლე და სხვა კუთხით, სხვა პრიზმიდან დაანახოს კითხველს საავტორო უფლების პრობლემატიკა, იმჟელოს როგორც საქართველოში არსებულ პრობლემებს, ასევე იმჟელოს უცხოელის თვალით დანახულ პრობლემებს. ნინი, უფრო კონკრეტულად, აბა რა პროექტზე არის საუბარი და თანამშრომლობაზე? სახის თანამშრომლობაზე. გამარჯობა, პირველ რიგში მოგესალმებით. ეს არის, ანუ ჩვენ გავაგრძელებთ, GOE არის თავიდან ვიტყვი, ეს არის სახელმწიფო ორგანიზაცია, რომელიც ემსახურება საქართველოს თანამედროვე ხელოვნების განვითარებას. ჩვენ თანამშრომლობთ როგორც ქართულ, ასე უცხოელ პარტნიორებთან და ხელოვანებთან, კურატორებთან და სხვადასხვა სფეროს თუ პროფესიის ადამიანებთან, რომელთაც რაღაც შეხება აქვთ ხელოვნებასთან.
ჩვენ ასე ვთქვათ, გავაგრძელებთ ერთ რუბრიკას, რომელიც უკვე არსებობს ჟურნალში, ეს არის ქართველები უცხოეთში, და სისტემატურად შევთავაზებთ კითხვას, ინტერვიუებს უცხოეთში მცხოვრები ქართველი ხელოვანები. Да, и кнеба, როგორც მაჩემოქმედაზე საუბარი, ასევე, რა თქმა უნდა, დავრჩებით ერთგული ჟურნალისტებთან და ეს ავტორო უფლებებთან, ანუ მათი გამოცდილება, რასთან ქონიათ შეხება, რა პრობლემები ქონიათ, რა გამოცდილება აქვთ და თან განსაკუთრებით საინტერესოა ეს თანამედროვე ხელოვნების კუთხით თუ გადასახედით, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ თანამედროვე ხელოვნება გაცდა ასე რა ქვია კონვენციურ ჩარჩოებს და ხშირად არის კვლევასთან დაკავშირებული, სხვა ადამიანების ნაშრომების გამოყენებასთან და ზუსტად აი ამ კუთხით საინტერესოა, მაგალითად, სად არის ავტორის უფლება, სად არის უკვე სხვა ავტორის უფლება და ეს როგორ თანამშრომლობს ერთად. ასევე შევთავაზებთ ეს უკვე სიახლე, ახალი რუბრიკა უცხოელები საქართველოში. გევე არის მეხუთე წელი 2010 წლიდან ჩვენ გვაქვს სახელოვნებო რეზიდენცია, სადაც ჩამოდიან ხელოვანები, კურატორები, მკვლევარები. ეს არის სისტემატური პროგრამა, ზოგი რჩება ერთი თვით, ორი თვით და აქ მუშაობენ, ხვდებიან ქართველ დაინტერესებულ ასევე ხელოვანებს, ამ სფეროში მოღვაწე ადამიანებს და იქნება ინტერვიუები მათთან. ანუ მათ პრაქტიკაზე, მეთოდოლოგიებზე, როგორ მუშაობენ, გამოცდილებებზე და რა თქმა უნდა, აქაც შევეხებით აი ამ საავტორო უფლებების თემას, მათი გამოცდილება როგორია და უკვე ასევე მათი გამოცდილება საქართველოში. თუ ესე. გიგა, იცი რა მაინტერესებს, როდესაც იყენებენ ამა თუ იმ ავტორის შემოქმედებას, ამ შემთხვევაში ჰონორარი თუ არის და რამდენს შეადგენს ეს ჰონორარი? შეიძლება თუ არა, რომ ავტორმა ამით იარსებოს? ყველა ცალკეული გამოყენებისთვის კანონით დადგენილია ჰონორარი, ანუ კონკრეტული განაკვეთია დადგენილი სხვადასხვა ფორმით გამოყენებისთვის, რა უნდა გადაიხადოს გამოყენებელმა. სწორედ ესაა ჩვენი ძირითადი ფუნქცია, რომ ვაკონტროლოთ, მე ეს გავცეთ ნებართვები, შევაგროვოთ ჰონორარი და მივცეთ ავტორს ეს ჰონორარი. და საკმაოდ გაზრდილია, მე გეტყვით, რომ 2010 წელთან შედარებით, 11 წელთან შედარებით ასევე დაახლოებით 9 ჯერ არის მომატებული ჰონორარების რაოდენობა, რასაც ავტორები დღეს იღებენ, ასევე მომატებულია იმ ავტორთა რაოდენობაც, ვინც იღებდა ჰონორარს. პირობთა თუ იღებდა 10 ავტორი ან 100 ავტორი, დღეს უკვე 10 ჯერ მეტი ავტორი იღებს ჰონორარს. ყველაზე გახმაურებული შემთხვევა რა ყოფილა? ბევრი შემთხვევა ყოფილა, ყველაზე გახმაურებული ჩივილის თვალსაზრისით თუ რასაც. ხო, აი საინტერესოა, ხო, ყველაზე. ჩვენ სხვადასხვა ამ ჟურნალშიც ვაშუქებთ ხოლმე ასეთი ტიპის იმას დავებს. ყოფილა, როცა დავშოთ ნებართვა არა უღიათ და არა მარტო საქართველოში, არამედ უცხოეთშიც ყოფილა, მაგალითად რუსეთში ყოფილა, რაღაც კლიპი გააკეთეს, სადაც გამოიყენეს ბასილაიას. ეს იყო ქსენია საბჭაკ გადაიღო ვიდეო რგოლი. ნაწარმოები გამოიყენა. შეთანხმების როგორ გაგრძელდა ეს დავა? იყო ეხლა არის რაღაცა პროცესში. არა, პროცესშია, თუმცა დასასრულისკენ მიდის, იმიტომ რომ უკვე ჩვენ იქ. ამ დროს როგორ ხდება ხოლმე ეს კანონ დამრღვევი? ურჩობს თუ მორჩილად იღებს აი ამ შენს დავას? არა, ურჩობდნენ, თუმცა აი ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სასამართლომდე არ მიდის ერთად შემთხვევაში საქმე. ანუ, როდესაც ჩვენ ვიწყებთ მოლაპარაკებას და ჩავერთვებით ამ პროცესში, ხდება რომ ვასრულებთ შეთანხმებით. ანუ რაღაც ჰონორარზე თანხდება ავტორი და დამღვევი და ჰონორარი, ანუ აღარ მიდიან სასამართლოში, იმიტომ რომ იციან, რომ პერსპექტივაა. იციან, რომ კანონი დაარღვიეს, ამას უხსნით კარგად და შესაბამისად ურჩევნიათ, რომ წინასწარვე მოაგვარონ და შემდეგში უკვე აღარ დაარღვიონ, ვიდრე არტულონ პროცესი. ანუ რა შეიძლება იმ საქმეს ბასილაიას საქმეზე? ჩვენ ყველგან, ყველა ქვეყანაში ყავს პარტნიორი ორგანიზაციებისთანაც სახელშეკრულებო ურთიერთობა გვაქვს და აი ესეთ საერთაშორისო ტიპის დავებს ვარეგულირებთ მათი დახმარებით. იყო კიდევ ერთი კახაცის კარიძის ასე ვთქვათ кейსი, ხო, როდესაც გამოიყენა ერთ-ერთმა დიდმა კომპანიამ მისი ნაწარმოები და ასევე საერთაშორისო ასე ვთქვათ გამოხმაურება ქონდა ამას. ნუ არის ასეთი შემთხვევები სამწუხაროდ, ესეთი შემთხვევები არა მარტო აქ განსაკუთრებით ბევრია საქართველოში, მაგრამ არის მთელს მსოფლიოში და ამას ვერ გავექცევით ისევე როგორც არსებობს დანაშაული. მე მაინტერესებს თუ ამაღლდა ეს საზოგადოებრივი ცნობიერება და განათლება ამ კუთხით და თუ იციან რომ საბოლოო ჯამში ან რაღაცის გადახდა მოუწევთ დაჯარიმება ან რაღაცა, რატო ირღვევა? ანუ ნუ აიქ სხვადასხვა განზრახვა მუშაობს, არ ვიცი შეიძლება რაღაცას ცდილობს რომ გამივიდეს, გაძრეს როგორ არის და
მაგრამ ნუ ასეთ ისე კონტროლდება უკვე. იმიტომ ამბობ მე რომ ასეთი სიგნალი პირველი უნდა მოდიოდეს თავად ავტორის გან იყო მანკერი ფაქტიკა. სტატისტიკა თუ არის, რამდენად შემცირდა ამ ორი წლის განმავლობაში. ძალიან მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ ამბობ რომ ჩვენ როდესაც 2011-ში დაგხვდა დაახლოებით 213 სასამართლო დავა, დღეს 5 თუ 7 დავა მიმდინარეობს. Ანუ სასამართლომდე აღარ მიდის, სწორედ დარღვევები ხდება. დარღვევები ხდება, ეს ყველგან ხდება, ამას ვერ გავექცევით სამწუხაროდ. და უმეტესწილად ალბათ ეს დარღვევები მაინც მუსიკის სფეროდან არის. აი თუ არსებობს რაღაცა ლიმიტები და უშოთ ქრონომეტრაჟი, ისე სადამდე შეგვიძლია გამოვიყენოთ რაღაცა კონკრეტული. არა, არ არსებობს, ეგეც მცდარი შეხედულება იყო და არსებობდა ხალხში და საზოგადოებაში, რომ რამოდენიმე წამი შეიძლება უფასოდ აღარ. ხო, გამიგერა 30 წამი შეგვიძლია გამოიყენოთ. 30 მეგვინე უკვე ძალიან ბევრია, ეს არის ერთი წამი. ერთი წამის კი გამოყენება სთვის სავალდებულოა ნემორთის მოპოვება. იქ უბრალოდ არის სეგმენტები, სადაც გამოყენების შემთხვევაში არ არის ჰონორარის გადახდა აუცილებელი, მაგალითად ნიუსში. საინფორმაციო გამოშვებაში, როდესაც იყენებს ავტორობლებას, იქ არანაირი ნებართვა არ მოგეთხოვება, თორემ ნებისმიერი სხვა გამოყენებისთვის აუცილებელი ერთი წამით ერთი ნოტიც რომ გამოიყენო, აუცილებლად უნდა გადაიხადოს ავტორობა. გიგა, იცი რა მაინტერესებს? საერთაშორისო გამოცდილება ჩვენთვის რამდენად მისაღებია და რამდენად აუცილებელია? იმიტომ რომ შენ ასოციაციას ძალიან ბევრი ტრეინინგი აქვს, თქვა ჩამოდენ უცხოელი სპეციალისტები და შენს თანამშრომლებს და ავტორებს უტარებენ ტრეინინგს და მასტერკლასს. ანუ რეალურად გვეხმარება ეს? გვეხმარება, ბუნებრივია. ცხადია, იმიტომ რომ ავტორმა გარდა იმისა, რომ ჩვენ მივაწოდოთ ინფორმაცია, უფრო კომპეტენტური ადამიანისგან მოსმენილი გაცილებით მეტ ეფექტს ახდენს, ხო? როდესაც ჩამოდის საერთაშორისო ექსპერტი და ავტორი მას უსვამს მისთვის საჭირო რატო ნებისმიერ კითხვას და ის კომპეტენტურად სემს პასუხს დაეუბნება, როგორ არის მის ქვეყანაში, მაგალითად დანიაში, მაგალითად შვეიცარიაში, მაგალითად თურქეთში ან სხვაგან, ბუნებრივია რომ მეტ ინფორმაციასაც იღებს, მეტად წვდება პრობლემატიკის არს და შემდეგში უკვე მეტად მოტივირებულია რომ აღარ დახუჭოს თვალი დარღვევებს. ბანკერი პრაქტიკა იყო სამწუხაროდ, როდესაც ჩვენთან მოსულა წარსულში ავტორი, უთქვამს რომ დამირღვიეს, ჩვენ დაგვიწყე პროცედურა და მეორე უთქვამს რომ ცრაი ჩემი მეზობელი აღმოჩნდა მეგობრის მამიდაშვილის ქმარი და ამიტომ თბილისში ხო ყველას მეგობარი და ახლა ეს არის დამღუპელი, ეს არ შეიძლება. ეს მომენტი დღემდეა? Ну არის ხო, მაინც განსაკუთრებით უფროსი თაობის ავტორებში არის ეს მომენტი, როდესაც ერთმანეთს უწევენ ანგარიშს, თუმცა სრულიად უსაფუძვლოდ, იმიტომ ეს არის საკუთარი. გიგა, მახსენე რომ თქვენი ერთობლივი თანამშრომლობით აბსოლუტურად სხვა პრიზმაში დაინახავს საზოგადოება ამ პრობლემატიკას და ამ თემატიკას. რა იქნება განსხვავებული, როგორ გვაჩვენებთ აი ამ თემას, რაზეც თქვენ ერთობლივად მუშაობთ? ცოტა ამას უფრო გამოცდილება გვაჩვენებს და დრო გვაჩვენებს, მაგრამ ვიზუალურ ხელოვნებაში ხა ჩვენ რაზეც საუბრობთ, ეს ძალიან აშკარა არის მუსიკაში, ფილმში, მაგალითად ჩვენ ადრეც ქონია შარშან, მე ფილმების პროგრამაზე მუშაობდი ბათუმში და ძალიან ხშირად ამერიკა საავტორო ფილმების ააგენტოში, რომ გამერკვია ამ ფილმის უფლებები, ვის აქვს ცოცხალი, არ არის ცოცხალი. ესე ფილმთან და მუსიკასთან ძალიან იოლია, მაგრამ ვიზუალურ ხელოვნებაში ცოტა ძნელია საავტორო ფილმებზე საუბარი. იმიტომ რომ ნუ აი რაღაც ისეთი შეიძლება გამოიყენო, ვიღაცა შეიძლება არ იცის საერთოდ რაღაცა ნამუშევრის დეტალი, რომელიც დაკარგული არის შენ პირად არქივში იყოს, აიდანღაც მოხდა ფოტო არქივების გამოყენება, ამიტომ აი ამ კუთხით ეს უკვე ძალიან საინტერესო, როგორ უდგები ამ საკითხს და სად ეძებ, სად არყევ და რანაირად იცავ საერთოდ ამას, იმიტომ რომ ეს ვიზუალურ ხელოვნებაში ეს საავტორო უფლება, ანუ შენ ავტორი, მე სიტყვაზე ნინი ფალავანდიშვილი, რომ გამოვიყენებ ვიღაცის არქივებიდან მოპოვებულ მასალას, უკვე ჩემი ნამუშევარია თუ ერთობლივი ნამუშევარია მაგალითად. და აი ეს თემა უკვე ძალიან საინტერესოა ზღვარი სადგადის საავტორო უფლებებზე. ალბათ ეს ჟურნალი მოგცემთ იმის საშუალებას, რომ უკეთესად გავერკვეთ ამ სფეროში და დავითვლოთ ჩვენი უფლებები. გიგა, როდის ველოდებით შემდეგი ნომრის გამოსვლას ახალი რუბრიკით? მარტის დასაწყისში. ეს კიდევ მე-9 ნომერი უკვე GOE არის მონაწილეობით და მაქ იმედი რომ კიდევ და კიდევ, ანუ ჩვენ სულ გვაქვს ეს არჩეული გზა რომ შევთავაზოთ სუ სიახლე, ანუ არ იყოს არ მობეზრდეს მკითხველს ისედაც მძიმე თემა საავტორო უფლება, რომელიც არ არის დაუშვათ ისეთი, რომელიც გასართობად შეიძლება გამოიყენო. თუმცა ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ჟურნალი იყოს კითხვადი და არ იყოს გათვლილი მარტო პროფესიულ საზოგადოებაზე და იკითხოს ყველამ, ამიტომაც ცდილობდება უსასყიდლოდ არის რომ შევხედეთ. ძალიან დიდი მადლობა გადავუხადოთ ჩვენს სტუმრებს. მადლობა, მოწვევით. დაგიბრუნებით.